Დაუჩინარებული სეიფი ვანში მუნიციპალიტეტის დამრებლის სამუშაო ოთახიდან სხვა მნიშვნელოვან დოკუმენტაციასთან ერთად სეიფით დაიდარგა. Შემთხვევა გვიან ღამით მოხდა, ცნობილი არაა, იყო თუ არა ვინმე შენობაში დაცვის თანამშრომლის გარდა. მომხდარზე უკვე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. მომხდართან დაკავშირებით საკუთარი ვერსია აქვს ოპოზიციას. ქართული ოცნების ვანის შტაბში აცხადებენ, რომ ეს არის ვანის დამრებლის წინააღმდეგ დაგეგმილი პროვოკაცია. გუშინ ამით გამგებლის კაბინეტი გაძარცვეს, გაიტანეს სეიფი თავის საბუთებთან ერთად. და დაკავებული იყო ღამინდელი დაცვის თანამშრომელი და შემდეგ გამოუშვეს. ჯერჯერობით ეს ინფორმაცია მაქვს. სააკაშვილის ჩამოსვლასთან დაკავშირებით, სულობთან დაკავშირებით ძალიან უკმაყოფილო წაბრძანდა აქედან ადგილობრივ ხელისუფლებაზე ძალიან ნაწყნი და სავარაუდოდ რაღაცა პროვოკაციას აქვს ადგილი. თქვენ უძიებთ ამ საქმეს თუ ვანის რაიონის სამმართველო. ანუ ვანის რაიონის სამმართველო და გამოძიებით დაწყებულია გამოძიება. ვინმე არის თუ არა დაკავებული ამასთან დაკავშირებით მიმართეთ ჩვენს პრესს, სამეცნიერო პრესს.